მოყოფებით მწერათა კავშირის შენობაში დღეს როგორც თქვით ტიციან ტაბიძის საღამოა და მოხარულები ვიქნებით თუ მოხშირდება ასეთი სახის ღონისძიებები. მე გამიხარდა დარბაში სიმრავლე განსაკუთრებით ახალგაზრდებისა. დღეს წერალთა სახლში ფონდი ცისფერყანწელთა ხსოვნისათვის მართავს ტიციან ტაბიძის ხსოვნის საღამოს. მოგეხსენებათ, გასული წელი გახლდათ საიუბილეო ტიციან ტაბიძისა, მაგრამ სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ვერ აღნიშნოთ, ჩვენ ელოდებოდით ცოტა ისეთ მაღალ რანგის დონეზე აღნიშნოს, მაგრამ ეს არ მოხერხდა და კვლავ ჩვენ მხრებზე, ანუ ფონდის მხრებზე გადავიდა ეს საიუბილეო თარიღის აღნიშვნა. ჩვენთან ერთად ჩვენი ყოველთვის მეხმარება რეჟისორი თამარ ხიზანიშვილი და დღესაც ის წარმოადგენს თავის ყმაწულებთან ერთად ლიტერატურულ კომპოზიციას ტიციან ტაბიძე ლეგენდა წითელ მიხაკზე. დღეს მწერათა კავშირში ტიციან ტაბიძეს მოიგონებენ. 37 წელს აქ გაუგონარი ამბები ტრიალებდა. კაც შეწირვა, მსხვერპლ შეწირვა, ყველაზე შეულშვილებს იწირავდა. ტიციან ტაბიძეც მათ შორის აღმოჩნდა. მან მთელი შემოქმედებით გააცხადა დიდი სიყვარული საქართველოს მიმართ და თითქოს და იწინასწარმეტყველა ყველაზე ცხადი ხაზგასმა. საქართველოში ცხოვრება ხომ თვითმკვლელობაა, მიტომაც გვიყვარს საქართველო თავგამოდებით. ეს უკვე ზნეობრივი არჩევანი იყო და გადაწყვეტილებისთვის მზაობაც. ასევე ბედისწერა ჩასაფრებული იყო მუხანათურად და ის ყველგან გძნობდა ბედისწერის ავლანდებს. შემართულია ფეხზე ჩახმახი და უსიკვდილოდ ვერ გადურჩები. წითელ დროებას მან ხარკი არ მოუხადა, რადგანაც ბოლომდე კაცობის და ზნეობის მაგალითად დარჩა. ამიტომაც საშიში შეიქმნა. თუმცა მისთვის ხო სხვა იდეალი არსებობდა. მე დიდი მყავდა წინა მორბედი მაცხოვარს გავდა და ესეც არა პატიეს. მე მინდა გავიხსენო როსტომ ჩხეიძის ჩანაწერი. საერთოდ ძალიან ბევრი ლეგენდები აღწევდა შემდგომ. ჩანაწერი შემდეგს მოიცავს. ტიციანს საშინელი ბრალი უნდა ეღიარებინა, საფრანგეთის ჯაშუშობა, მაგრამ მარტო მას არა, პავლოსთვისაც უნდა დაედო ბრალი. აქ შემდეგი მოხდა. ავის მოსურნე არაფერზე იხევდა უკან. ზედამხედველი მას აღიარებას აიძულებდა, წითელი კომისარი. მაგრამ თანდათან იზრდებოდა ტიციანის უშობაც. არა, ვერ დავწერ. პავლო ცოცხალი აღარ არის, რომ სილა გამაწნას. და ასე დარჩა კაცობისა და მეგობრობის მაგალითად. ღამე გაისმა კარზე კაკუნი, პატარა ნიტას დიდხანს ახსოვდა სახლიდან უკანასკნელად გასული მამა, რომელიც აღარ დაბრუნებულა და სადღაც სონხან რუხში მატარებელს ჩამოარჩინეს. ვინ იცის, ყინვაშიც გაიყინა საქართველოს დიდი პოეტი. ამ საღამოს ესწრებოდა მამა გურამი. ხედავ, მამა გურამი კვლავ ჩვენთან არის და მინდა რომ ესე ტრადიციად დამკვიდრდეს. ცისფერყანწელთა საღამოებს ერთგვარად აკურთხოს ჩვენმა მამა გურამმა. მის გარეშე ჩვენ ვერ დავიწყებთ ამ საღამოს და კითხოთ მამა გურამს, დაიწყეთ და შემდეგ გააგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, კითხვით რა გითხრათ ეს საღამო ჩვენ უკვე ნახვთ ხიათ უკვე ღვთის გამოკითხულია და იცის გარაზა საერთოდ როდესაც ხდება ესეთი შეხვედრები თავისთავად სულიზე იმობს და სულის გამარჯვება ამ წარმავალობაზე და თვითონ ის პიროვნებების შესახებაც დღეს საუბრობის გარშემოც ვიკრიბებით ეს თვითონ ეს არის ახალსასწაული მოვლენა პოეზია საერთოდ სპონტანური მოვლენა და ექსპრომტია და სიცოცხლეა თვითონ ეს არ არის დაგეგმილი და თვითონ როგორც ტიციანი იტყოდა რომ მე არ წელ ლექსებს, ლექსი თვითონ წელს არ ჩვენ დაგვიგეგმია შეხვედრა, თვითონ აქეთ მოვიდა რაღაცა და ვიყოთ მართლა ბავშვები და ისეთი უშუალოები დღეს ვერც მევიქნები ჩარჩოში დღეს ჩემი სიმღერები შეიძლება ცოტა ხავიანი იყოს, ცოტა ისეთი კრიტიკოსიც არა ვარ, არც პოე არ ვიცი, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ. უბრალოდ ვისაუბრებ მაშინ როგორ ტიციანის სულ შეეფერება თვითონ როგორც იყო ბავშვი, უშუალო
Roverzgebo da Mitsisa da Sisi Paruli da Charchochi da Su Missim Telis Samkaro, Mohetkaus da Kalapochi Vereteva da Suleseti Keshit Modis, Tremble, Missisuli Sibia Disney. You got a set of it, Reza Swagabo, Sour Chun Arts, Guanda Arts Box, Squash, and Silo, Swanaira de Clevis, Academo, Shepherd, and Amdula Darik Never, good it on 20 Savarin Poetry, Arupo, Academo, Charchochi, Momita, took it, and we got most emotional. It's the end, the Russian Museum to Qua. Cited the Chemi Rais Pactor of Tiziani, Uvajati, Aftuarebul. Yes, Mrs. Suvis, the Arabas, the Zosa Shemukos, the Raja Robotsi, the total Ura, the Mimpe, Samparos, the Arga Urboda, Arago Damset, with Saw Damset, with the Idga, Time Cash is Quash. I quail at Tisian's Lexi Nahet, Esari, more than Twalep's Revlebad, Aharopo, Rumikos, Tergi, Uriam Denida, Daga, Darial, Gadare, Twalep's Revlebis, Tergi, Mirets House, the Bugades. Modis Sremleba, Chem Twalebi, and Chemist Cash is Huelaperi, Metzkeri, Metzkers, Lankeri, Lankets, this ask the Zwab, Zuba, Zuab, Samotskari, with Ampur, Garchenil, Quebzik, Alma, Hidaheul, Max Lapuch, I Huelaper is Titkos Veret Eva. Am sits me very work head out. Daushot, Es Epoca, it was Aliam Zim Epoca, Mugger Celebot. Dampu there is Sahar Saptota system, Modis the Quas Quasi Art of Webs. Amatis, Pirel, Matsuluri, Pavilova, Suiwa, Utsdati, and Slavishem, the Mitumetes, the Ocean, and Miss Borodan, it's about Tatsola, Magra, Amturus, Verud's lips, Quella Shemuk, Vesmo, Moskova, Dambias, I am Hela Presses, Kushin, actually, with Kobadova. Magra, over to Cheba, Namtul Sulshi, Israhatai, Kamusawali, Shinagado, Shain, actually, is Radarida, Gaudzulu, Sampoela Pesa, I is Bedinieri. Albert Harshem said, We took it room, Huela Dre, Romelit, Cisper Hazel, Smith, the Messari Zemi. Casak Trebulia, Trevandel Dremit has room, Trevandel Dret, Itsianis Somna says Zuneba, the Mayor Chemizilia, Casak Trebul Madubidara, Nishno, Nino Chikushulis, Watzel, Damsa Kurva, Roman, Cisper Hazel Tam, Somnis Pondi, Shekna. Da I tanda tanobit ese nelnela cisper kancelebze etqoba sagamoebi da es mishlovania imitats rom ჩვენ მომავალთაობას ახალგაზრდობას ვაჩვენოთ რას ნიშნავს გმირობა ზოგს გონია რომ თქვა ომში იღუპება ზოგს სხვადასხვა ნაირი შეიძლება შეფასება კონტენტ მაგრამ გმირობა არის სწორედ ის რომ შენი ქვეყნისთვის შენი სამშობლოსთვის რას აკეთებ რას ტოვებ შენი სამშობლოსთვის ეს არის და რასაგურველი ახლა საღად მოაზრომლი ადამიანებს აი ავაც ახსენებ 30-იან წლებში არავის არ ტოვებდნენ ცოცხლად და ერთ-ერთი მაგალითი ერთ-ერთი მსხვერპლი სწორედ აი ტიციანთან ივანე მიხეილ ჯავახიშვილთან ერთად იყო ტიციანი და რასაგურველია იყო პავლო იაშვილი რომელსაც სწორედ აქ ამ შენობაში თავი მოიკლა და ეს იყო პროტესტის გამოხატულება შეიძლება ითქვას და რასაგურველია ყოველი საღამო ყოველი წამოწება რაც ის ფერყაწელების ხსოვნას მიეზრუნება რასაგურველია ეს არის ზნეობის მაგალითი და ზნეობის მაჩვენებელი ისე რომ აი დღევანდელი დღე ამ თვალსაზრით გამორჩეულია და მე ულოცავ ყველა ქართველს რომ ციფერყაწელები ნელ-ნელა თანდათან იკრებენ ძალას და ყოველთვის იქნებიან ესენი იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლეების მათ დაგვიტოვეს ჩვენ საგზლად და საკვებად. 1924-ში გაბილასთან მოსკოვში საუბრობდით. მას ვეფხის ტყაოსანი უნდა ეთანხა. არავითარ ჯაშუშურ საქმიანობას მე არ ვეწევო. ასეთი დაკითხვა არაერთ გზის განმეორდა. მიუხედავად ბრალდებების უარყოფისა, საკამისი გამოიტანეს. ტიციან დაბიძე 37-ში დაბრუნდა. Ticiana Tabidzes აქვს ასეთ საოცარი სტრიქონები და მე არ ვიცი სიდან მოვედი რომელი ქვეყნის ცხელი მზე მწვავდა მე დიდი მყავდა წინა მორბედი წინა მოდბედი მაცხოვარს გავდა და თავადაც თავისი ცხოვრების გზით მან გაიარა ეს მაცხოვრისეული გზა გზა იმისა რომ თავისი სიცოცხლის აღსასრული თის შეეწირა შეეწირა ქართულ სიტყვას და შეეწირა იმ დიდ იდეალებს, რასაც ქართული სიტყვის სამსახური ქვია. იმ რომანტიკულმა თაობამ ცისფერყანწელებს რომ ეძახიან, მართლაც ახალი ხაზი გახსნეს ქართულ ლიტერატურაში, მათ თითქოს ერთმანეთთან დააქორწინეს ქართული კლასიკური პოეზია და ევროპული სიახლე და აი ამ ორი
საკაცობრიო და ეროვნული სინთეზით მათ სრულად განაახლეს ქართული პოეზია და აიყვანეს ძალიან მაღალ სიმაღლეზე. ეს იყო ის თაობა, რომლის ზნეობრივი კრიტერიუმები იმ სასტიკ ჩეკისტურ ათეისტურ დროში იყო სწორედ სამშობლო და ზოგადად დანარჩენი სამყარო. დღეს აი ხშვენიერ საღამო აქვს ჩაფიქრებული ორგანიზატორებს. მე მქონდა ბედნიერება, რომ ამ ოჯახის შვილის, ხალბატონი ნიტას მეგობარი ყოფილიყავი, ბატონი კივის, მისი შვილის, ნინის და მე მიხარია, რომ მისი შთამომავლები ასე იცავენ დიდი მამის სახელს. მოსკოვში ჩატარდა დიდი საღამო მოგესწრებათ. პასტერნაკის მუზეუმის დირექტორი ბრძანდებოდა ახლა ჩამოსულიყო ჩვენ შეხვედრა მოუწყვეთ და მე ვფიქრობ, რომ ტიციან ტაბიძე არამარტო წარსულის, თემადელობის, არამედ მომავლის პოეტია. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო წერალთა სახლს, ვინაიდან ცისფერყანწელების ის სული, რომელთაც მას გააჩნდათ, შემოინახეს და დღევანდელმა საღამომ კიდევ ერთხელ გაგვახსენა ჩვენ ტიციან ტაბიძე. ტიციან ტაბიძე იყო ადამიანი, რომელიც მართლა ზეციური ცხოვრებით ცხოვრობდა და ის წერალთა ღვაწლიას მას გააჩნდა, ყველასთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ როგორც ახალგაზრდებმა უნდა შევეცადოთ, რომ რაც შეიძლება მეტი რამ გავიგოთ მის შესახებ და ზოგადად ქართული პოეზიის შესახებ, ვინაიდან ქართული პოეზია ყოველთვის ცდილობს მოზარდებში სულიერის საზრდო გვაპოვნინოს და იმ ღირებულებებს მიმოღწიოთ, რითვისაც ის პრანწერები იბრძოლნენ. კიდევ ერთხელ მადლობას მოვხდი მწერალთა სახლს და თქვენს ტელევიზიას. მე მინდა ერთი ლექსი მიუძღვნა თქვენს მაყურებელს. ღელე ღელე დავერია ჩემს დაკარგულ აისებს, მარცვალ მარცვალ შევაკონე ჯებირ ჯებირ გამორბის, ახლა ისე ვერ ვადარებ შემოდგომას მაისებს, პოეზიით გავლა ჟვარდი სულ ნელი მაქვს ოქტომბრის, ვერც ტიციანს ვერც ტაბიძეს ვერ ვედრები ლირიკით, მაგრამ მოდერნისტული მაქვს სიმბოლიზმის არია, ბესიკ სევდის ბახ შეველ და მოგემხრობი მიმიკით, მერე კი ისევ ჩვეულად სულში სტროფის ქარია, მე და ჩონჩხი ძლივ ძლივობით ფროიდისკენ მოძრობით, სტროფ სტროფებად ტანჯვით ვაწყობთ ფრაგმენტალურ თაუერს, გვერდში მიდღას ხემძღვანელობ ნიცშეს დიდი მოძღვრებით, ბოლო შტრიხის დასმას ვარდობ არტურ შოპენჰაუერს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ანუ მე და კიდე სხვა ადამიანები მწერალთა სახლში, სადაც იმართება გენიალური ქართული პოეტის ტიციან ტაბიძის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო. საღამოს დიდი ნაწილი უკვე, ასე ვთქვათ, გავიდა, ცირედი ხანია დარჩენილი, მაგრამ უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ ძალიან ლამაზი საღამო გამოუვიდათ ორგანიზატორებს, ისეთი შესაფერისი, როგორსაც იმსახურებს ტიციანი. ტიციანი მართლა ძალიან ძლიერი პოეტი იყო, შეიძლება კიდე მეცაც იმსახურებდეს, მაგრამ ამ ადამიანებმა ცადეს და საკმაოდ ლამაზი საღამო მიუძღვნეს ამ მართლაც შესანიშნავ პოეტს. საერთოდ ისეთი ადამიანები, როგორებიც იყვნენ ტიციანი, პავლო იაშვილი, ეს ხალხი ამკვიდრებდნენ ძმობის და მეგობრობის იდეას საქართველოში, რომლის ერთ-ერთი ფესვები რუსთაველთან არის. მოგეხსენებათ, რომ ვეფხისტყაოსანში ძმობას და მეგობრობას რამხელა ადგილი აქვს დათმობილი. ამიტომ ძალიან დიდი ხალხი იყვნენ ეს ადამიანები, ცისფერყანწელები, სხვა ქართველი პოეტები, საქართველო პოეზიის ქვეყანაა და უძლიერესი პოეზია გვაქვს, მოგეხსენებათ. დიდი მადლობა ორგანიზატორებს, დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც მოვიდნენ ამ საღამოზე და ძალიან კარგია, რომ ასეთ პოეტს მიუძღვნეს საღამო და რაც უფრო მეტი იქნება მიძღვნილი ასეთი ადამიანებისადმი ღონისძიებები, მით უფრო კარგია ეს, რადგან კულტურა არის ფასდაუდებელი, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ საერთოდ ზოგადად ქვეყნის ისტორიაში. ლექსი, რომელიც გზნობის ადამიანებს ეძღვნება, ადამიანებს, რომლებიც გულით და გზნობით ცხოვრობენ. ზეცისკენ ასეთი სათაური აქვს ამ ლექსს. აზრი არა აქვს სამთარზე ჩივილს, ცხოვრება მაინც უფრო მხეცია და მე არ მესმის ისეთი ჩიტის ფრთები, რომ მუდამ დაუკეცია. ლექსის მორევში ვარ დაკარგული, ქარგავს ტრიკონებს ფერად კონებად და მე არ მესმის ისეთი გულის გონების კარნახს, რომ ემონება. ცხოვრებისათვის კვლავარ მცალია, სული იგუბებს სევდის ნაწვიმრებს, პოეზია კი ის მწვერვალია, რომ შეიფარებს გრძნობის არწივებს, ისევ თან დამაქვს ხმა უწინდელი, გული ცხოვრებას კვლავ ეურჩება და მე არ ამწამს ისეთ ფრინველის ცას, რომ ვარსკვლავად ვერ შემორჩება. ლექსის მორევში ვარ დაკარგული, ქარგავს ტრიკონებს ფერად კონებად
ვამბობ არ მესმის ისეთი გულის გონების კარნახს რომ ემონება. დღევანდელ გადაცემას უძღვებოდა ჟურნალისტი ლალი ბარძიმაშვილი და ოპერატორი თემურ ლაგვინავა. უყურეთ პრეს კავკასიას, ბეკატირის ტელევიზიას, ის თქვენთვის მუშაობს. მე მათ სონას პაულოს ტიციანს არაერთი ლექსი მიუძღვენი სტუდენტობისას და ერთ-ერთ მათგანს გავიხსენე. სიცოცხლე აღენთო სისმწველი ნათელი, სინათლის რაინდთა შემოკრულ ზარებით და დრო სისხლისფერი ბოროტის მანებით, ლექსებსაც დააჩნდა შავ მუქი ლაქებით. იდგა პოეზიით დაღუპვის წამები, ყველგან იგრძნობოდა სიკვდილის ლანდები, დადაღულ დროს გახვნენ მზის ლაღი ანქრები, დარჩათ შეუსმელი ცისფერი ყანწები. დიდება მათ ნატერფას, მათ ვაჟკაცობას, მათ სულის მზეობას და პეკატირი აგრძელებს მათ სიყვარულს, რაც გადმოგცეს იმ სულიერ მემკვიდრეობას. იყავით ჩვენს ტელევიზიასთან ერთად.